მაგარია, წარმოიდგინე ახალი კაბინეტი მაქვს, უფროსი ვარ. მძღოლი მყავს, მდივანი მყავს. და რა ვიცი, ფაქტიურად რა, ცოლი მაკლია რა. ცოლი და ბებია. აი ძვლები მოგიტანე. ძვლები რაც მინდა. მე რა ვიცი, შენ ძაღლს აჭამე. სადა გვყავს ძაღლი? შენ არა ხარ ნორმალური, ძაღლი სადა გვყავს აბა? მაშინ მაგ სოცისში ჩაარჭე და ვითომ კაცის ბარყალს ჭამ. ლაპა თვალში ხო არ გეპატარავები შენ ბიჭო, აი სამსახური ვიშოვე და თავში აგვივარდა თუ რა ზემოდან იყურებ ერთი გამაგებინე. ზემოდან იმიტომ გიყურებ, რომ შენზე მაღალი ვარ და რა ვქნა ეხლა. რა აზრი აქვს პაატა? შევხვდები მცემს, არ შევხვდები მაინც მცემს რა. რა ქენი, იცი, მოდი თავი მოიკალე და აწამე. კარგი, მაშინ შევთანხმდეთ, მოდი ესეთი რაღაც გავაკეთოთ. 7 კილო ბროწეული მომიტანე 26 ოქტომბერს და შევთანხმდით. შენ რაღაც ნიტოს ბაზრობ აქ რა. ე, ჩტო? ხვედი ხელს გვიშლიტო? არა, არ გვინდა ეხლა რა, მე ვიცი ეს ხელების კნება. ჩაიკუზე რა ერთი ვიბაზროთ რა. ჩავიკუზო ვიბაზროთ? ხო, ჩაიკუზე ვიბაზროთ რა. რა არის, იცი, ძმაო, ხო? მე მუხში პლატინა მაქვს, ხო ხვდები და პლატინა მაქვს მუხში და ეს მტკივა და ვერ ჩავიკუზები და აი ესე ვიბაზროთ.